Ქართველები ინგლისური სწავლას რუსულის ხარჯზე იწყებენ. Საქართველოში ინგლისურენოვანი პედაგოგების შემოსვლასთან დაკავშირებით BBC-ის კორესპონდენტი ტომ ესლემონტი სტატიას აქვეყნებს. Ჟურნალისტი ერთ-ერთი მასწავლებლის მაგალითის მიხედვით მსჯელობს იმაზე, თუ რა სწელის საქართველოს ხელისუფლება მასშტაბური პროგრამისაგან. Ნაცრისფერი სასკოლო კედლების საბჭოთა ეპოქის პროდუქტი, ეპოქისა, როდესაც ყველა ბავშვი სწავლობდა რუსულ და ქართულ ენებს და რომლის დავიწყებაც ახალგაზრდა ქართველებს და ხელისუფლებას ერთნაირად უნდა. Ისინი ქვეყნის რუსეთის ორბიტიდან გამოყვანას რევოლუციის შემდეგ უკვე მეშვიდე წელია ცდილობენ, წერს ესლემონტი. ის აღნიშნავს, რომ განათლების მინისტრს არაერთი კრიტიკოსი ყავს, ერთ-ერთ მათგანად კი ილიას უნივერსიტეტის პედაგოგ სიმონ ჯანაშიას ასახელებს, რომლის აზრითაც განათლების მოქმედი სისტემა ბოლომდე სამართლიანი არ არის და გაჭირვებულ მოსწავლეებს უმაღლესი განათლების მიღების საშუალებას უზღუდავს. ესლემონტ სტატიაში ოფიციალური სტატისტიკაც მოჰყავს და წერს, რომ 2008 წელს საქართველოში ყველაზე ცოტა ფულს ხარჯავდა განათლების სფეროზე მთელ პოსტსაბჭოთა სივრცეში, წელს კი მხოლოდ 4.5 მილიონი დოლარი უკიდურესად გაჭირვებული ოჯახების შვილებისათვის სახელმძღვანელოების უფასო დარიგების პროგრამაზე დაიხარჯა.